Titeuri დაზარალებული ოჯახისთვის საკომპენსაციო თანხა ინდივიდუალურად უნდა განისაზღვროს. Ეს განცხადება ახალი მემარჯვენეების ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელმა ლევან კალანდაძემ გააკეთა. Მისი თქმით, საჭიროა თითოეული ოჯახისთვის გასაწევი ფულადი დახმარების ოდენობის ზარალშესაბამებლოდ. კალანდაძემ აგროდაზღვევის მნიშვნელობაზეც ისაუბრა და მთავრობას გეგმის შემუშავება მოსთხოვა. Pentru litrom soret samartilia nu bis principze a gebuli unde ai jos sa compensați o tanhe bis gatsema. Samartilia nu bis principi, es nici ne auzimas, rom adamianeps, ojaheps, unde dau angariște individualul, at individualul regim și zarale bide și sa bamisad am zaralis, individualul zaralis și sa bamisad mohte sa compensați o tanhe bis gatsema.